სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი შეფასებით 2025 წლის თებერვალში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ეკონომიკურმა ზრდამ 7,7% შეადგინა, ხოლო იანვარ-თებერვლის საშუალო მაჩვენებელი 9,4%-ია. საქსტატის ინფორმაციით, ეკონომიკური ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა: პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები, ინფორმაცია და კომუნიკაცია, ტრანსპორტი და დასაწყობება, ენერგეტიკა, სამთო-მოპოვებითი მრეწველობა. მკლების ტენდენცია დაფიქსირდა დამამუშავებელი მრეწველობისა და მშენებლობის სექტორებში. პირველი ორი თვის ჯამური მაჩვენებელი კვლავ პოზიტიურია, ექსპორტი გაზრდილია 4%-ით, ხოლო იმპორტის მაჩვენებელი გაზრდილია 19,6%-ით. 8,7%-ით არის გაზრდილი ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებულ დღგ-ს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვის მოცულობა და 12 მილიარდ 670 მილიონი ლარი შეადგინა.